როცა შენ ასევე აცხადებ, რომ ომი თურმე საქართველომ დაიწყო, შენ არ გიყვარს საქართველო. როცა შენ აცხადებ, რომ ომი თურმე საქართველომ დაიწყო, შენ არ გიყვარს საქართველო. განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა გუშინ 6 აგვისტოს შიდა ქართლში, სოფელ კარალეთში, თავის მოხრებთან შეხვედრისას რუსეთთან ომის დაწყებამდე ერთი დღით ადრე, მე-4 წლის თავამდე ერთი დღით ადრე. დღევანდელი კონსულიუმი სწორედ ისეთ რთულ და მტკივნეულ დაავადებასთან დაკავშირებით არის შეკრებილი, როგორც არის სამშობლოს არ სიყვარული და ჩვენ ახლა ვიმჯერებთ ამ საკითხზე. რატი, როგორ გონია ეს საკითხი, ესე გვინ დაიწყო მე ყოველთვის აგრეგატ იყო მნიშვნელოვანი ხელისუფლებისთვის, თუ ამასთან რაღაცნაირად წინა საარჩევნო პერიოდში გახდა ეს უფრო აქტუალური? კალენდარული თემაა, ბუნებრივია მივადექით. აგვისტოს დასაწყის ერთგვარი დეჟავია, ხო, ისე ოლიმპიადა 4 წელი გასულია სიცხე და ადამიანებს, ვინც ძალუმად შეიგრძნო ამ ომის უბედურება და მე არ მეგურება საქართველოს ადამიანებს, ვინც ეს არ შეიგრძნო, რაღაცა ძალიან ძიმე განცდები ეუფლება, ბუნებრივია. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ საერთოდ არ ვისაუბრეთ ომზე ამ 4 წლის განმავლობაში. როგორც მედია, სახელისუფლებო მედია, ბუნებრივია, ისე საზოგადოება, ჯეროვნად არ ვისაუბრეთ. არ მოვახდინეთ ამ თემის გაანალიზება, სტრუქტურული გაანალიზება, აღქმა იმისა, თუ რეალურად რა მოხდა. ანუ ისტორიას გავექეცით, გავექეცით გადაცემებით, როგორც არის ცხოვრება მშვენიერი, გასართობი, ყვითელი, ჭყალებში პოპულარული გადაცემებით, ხო? მედიის პასუხისგებლობას ვიძახი ამ შემთხვევაში და ყველა კითხვის დამსმელი, რომელიც დასვავს ამ თემაზე კითხვას, არის სამშობლოს მოღალატე, ხო, ბუნებრივი. ანუ საზოგადოებამ ვერ გააცნობიერა და რეფლექსია არ მოახდინა იმ პრობლემის, რაც რეალურად მოხდა. მეორე ერთიც, კითხვის დასმა და ინტროსპექცია, გარკვევა საკუთარ ისტორიაში არ არის ბუნებრივია სამშობლოს ღალატი. პირიქით მგონია. საერთოდ პირიქით მგონია. პატარას გავიხსენებ, პატარა დეტალს გავიხსენებ მეორე მსოფლიო ომის გერმანიიდან, ხო? რა გააკეთა გერმანიამ? ის არის, ასე ვთქვათ, ვერაფრით ვერ იტყვი, რომ მეორე მსოფლიო ომის მერე ეს იყო, ასე ვთქვათ, დამარცხებული ქვეყანა იმის მიხედვით, თუ როგორ ცხოვრობს დღეს გერმანია და რა როლი უჭირავს ევროკავშირში, ხო? საინტერესოა, როგორ მოახერხა გერმანულმა საზოგადოებამ ამ ომის, ამ მარცხის, ასე ვთქვათ, გამოცდილებაც და იმ შედეგებად ქცევა, რა შედეგებამდეც დღეს მივიდა გერმანული საზოგადოება და მთლიანად გერმანული სახელმწიფო, ხო? და ეს გაყოფილი, შუაზე გაყოფილი გერმანია. პირველ ყოვლისა ეს იყო სწორედ გაანალიზებული საკუთარი ომისა და მარცხის ისტორია. ეს შეძლო გერმანელმა ხალხმა. არ ამგონია ვინმე ზნაკლები იყოს გერმანელი ხალხი თავის ქვეყნის სიყვარულით, თავის პატრიოტიზმით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არანაირ პარალელს არ ვაკეთებ, ვამბობ მხოლოდ იმას, რომ საზოგადოებას, სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს სურვილი გამოცდილებად აქციოს საკუთარ ისტორია. ჩვენ გავურბივართ ჩვენ ისტორიას და პირველ ყოვლისა ჩვენ ისტორიას, უახლეს ისტორიას გაურბის ხელისუფლება თავისი ქმედებებით. მას არ სურს ამ ომზე საუბარი, თუ სურს, მას სურს ამ ომის წარმოჩენა გამარჯვების ჭრილში, თუ სურს, მას სურს ამ ომზე საუბარი მხოლოდ იმ სურვილით და მხოლოდ იმ მოტივით, რომ შეინარჩუნოს და გაამყაროს საკუთარი ძალაუფლება. ჩვენ არ გვახსოვს არც ერთი პასუხისმგებელი პირი, ვინც აი ამ მოვლენებს, მოდი ასე ვთქვათ, ვინ დაიწყო, არ დაიწყოს, არ ვსაუბრობ, ამ მოვლენებზე ვინაგო პასუხი საქართველოს ხელისუფლებით. გასაგებია, ისეთი დამთხოვა მოხდა, რომ ახლა პატა, მე ფიქრობ, საკმაოდ კარგად ერკვევა მეორეს გერმანიის პერიპეტიას, ამ თვალსაჩინო სცენარის გაქვს თუ ფილმის გაკეთებაში კონდა წილოვდი იმ ადამიანებსაც იცნობ გერმანიაში და ამ პროცესებთან ესე შეერთვის არ არის და როგორ ფიქრობ, როცა ჩვენ საუბრობთ და როცა ხელისუფლება საუბრობს, ვინ დაიწყო ომი? ვისთვის არის ამ კითხვაზე პასუხისგაცება მნიშვნელოვანი და ვისი დარწმუნება სურს ხელისუფლება, საერთაშორისო საზოგადოების თუ საკუთარი მოქალაქეების? არა, უბრალოდ მე ერთ რამეს გავუსვამ ხას, რომ ვისთვის არის მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, როგორც ქვეყნისთვის, როგორც სახელმწიფოსთვის,
იმიტომ რომ საქართველოს არ დაუწყია ეს ომი. და საქართველოს რომ არ დაუწყია ეს ომი და ეს ომი რომ დაიწყო რუსეთმა და ამისთვის რომ რუსეთი ემზადებოდა დაახლოებით, ნუ რო არ გადავაჭარბო დაახლოებით წელიწადი და სამი თვე, საიდანაც არსებობს ფაქტები ამზადების, ეს სრულიად ცხადია, მე მგონი ამაზე კამათიც უკვე რაღაც ისეთია, ზედმეტია. და მნიშვნელოვანი კითხვა, ვინ დაიწყო ეს ომი, იმდენად გახდა მნიშვნელოვანი ეს კითხვა, ვინ დაიწყო ომი, რამდენადაც საქმე ის გახდათ, რომ ომის პერიოდშიც მე ვერ ვილაპარაკებ რაღაც ვირტუალური რაღაცებით, ვილაპარაკებ იმით, რაც ხდებოდა, რასაც მე ვადევნებდი თვალყურს და რის ინფორმაციაც მაქვს. ომის პერიოდში, ომის შემდგომ პერიოდში სამწუხაროდ, და ეს ალბათ დიდი ნაკლია ჩვენი სახელმწიფოსი და ზოგადად ჩვენი სფეროსი, მედია სფეროსი, ინფორმაციას დასავლეთ იღებდა ან რუსულ წყაროებზე დაყრდნობით, ან იმ კორესპონდენტებზე დაყრდნობით, ვინც აქ ყავდათ, ვისაც აქ ყავდათ. ნუ როიტერის კორესპონდენტები ვიცი რომ მუშაობდნენ, ვიცი რომ მუშაობდნენ AP-ის კორესპონდენტები, ეს მე თვითონ შევხვდი მათ გორში და გორში ჩვენ შევხვდით ერთმანეთს ამჯერად. მაგრამ ვის გან უნდა მიიღოთ ერგნეთში? ეს გან არ არის ჩვეულებრივი პრაქტიკა. მათ არ ჰქონდათ ინფორმაცია საქართველოდან. ისინი იღებდნენ ძირითადად რუსულ ინფორმაციას. ეს რუსული ინფორმაცია გადიოდა რასაკვირველია პროპაგანდისტული, რასაკვირველია დადანაშაულება საქართველოს ხელისუფლების ომის დაწყებაში, მაგრამ შემდგომში უკვე შარშამ, მაგალითად 3 წლის შემდეგ, რუსეთის ერთმა პრეზიდენტმაც და ყოფილმა პრემიერმა და შემდეგ უკვე პრეზიდენტმაც დაადასტურეს უფრო სწორად, მათ არ უთქვამთ რომ ჩვენ დავიწყეთ ომიო, მაგრამ მათ ქვეს რა შეჭირდებოდათ, მათ ეს პატარა ომი, რა ხეირი ნახეს მათ ამ პატარა ომით. ამიტომ ჩემთვის შეკითხვა, ვინ დაიწყო ომი, აბსოლუტურად მოხსნილია. საქართველოს ეს ომი არ დაუწყია. ომი დაიწყო საქართველოს ძალიან სერიოზულმა და დაუძინებელმა მტერმა და არა მხოლოდ 21 საუკუნეში რუსეთმა, მაგრამ ამ შეკითხვაზე სწორი პასუხის გაცემა ძალიან სერიოზულად იყო საქართველოს ინტერესებშიც, რომ ამ შეკითხვას გაცემოდა. დიახ, იმისთვის, რომ ქვეყანას არ შექმნოდა არა მხოლოდ აგრესორის ან რაღაც მძინარე ცხინვალის დამბობავის იმიჯი, ქვეყანას არ შექმნოდა კრეტინის და იდიოტის იმიჯი, იმიტომ რომ რუსეთთან ომის დაწყება, ნუ მე არ ვიცი რა ხარისხის ასეთ იმიჯს რაღაც საქართველოს დარი ქვეყნის მიერ რუსეთთან ომის დაწყება, ნუ წარმოუდგენელი რამე იყო. რუსები შეხვათაშორის ამას ათამაშებდნენ ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს გერმანული გაზეთები იმ დღეებში, აგვისტოს, ნუ აი ალბათ სექტემბრის უკვე, დაახლოებით ერთ თვის შემდეგ ამ ხანმოკლე ომისა, გერმანული გაზეთები მაგალითად პირდაპირ წერდნენ, რომ იქნებ საერთაშორისო თანამეგობრობამ თუ არ ვიცი რაღაცა ექსპერტთა ჯგუფმა თუ რაღაცა მოითხოვოს სააკაშვილის ფსიქიური შემოწმება რუსეთს, რომ დაეტაკა ესე. ნუ ეს პროპაგანდა, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ პროპაგანდამ ძალიან კარგად იმუშავა, რუსულმა პროპაგანდამ, და ამ შეკითხვის მოხსნა სწორედ შემდგომში იყო, უკაცრავად ახლა ერთ ფრაზით ამთავრებ, შემდგომში იყო ქართული დიპლომატიის ძალიან დიდი მისია, და მე ვფიქრობ, რომ ქართულმა დიპლომატიამ, ნუ დიდი ხანი კი მოანდომა დაახლოებით 3 წლამდე, მაგრამ ეს მისია შეასრულა. ჩვენ ქართულ დიპლომატიას დაუბრუნდები და ამ მისიას, მაგრამ როგორ ფიქრობ, შეგამოსული ჟურნალისტი ხარ, ეს გერმანული, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი აზრი, მათ შორის იქ არ იყო მხოლოდ გერმანული, ახლა კარგად გვახსოვს, იქ არღულწილად ამერიკაშიც ისმოდა ეს ისმოდა კითხვები, შეიძლება არა ინფორმით ხარ რა ჩვენ ბრძანე, მაგრამ რაღაც კითხვები იქ სერიოზული ისმოდა, მათ შორის უმაღლესი თანამდებობის პირებიდან, და ეს მხოლოდ რუსული პროპაგანდის შედეგი იყო, ესე იგი ევროპული და ამერიკული საზოგადოებრივი აზრი ასე არის დამოკიდებული რუსულ პროპაგანდაზე. ამერიკიდან შეკითხვა, ვინ დაიწყო ომი, არ დასმულა, მე ასეთი რამ არ მახსენდება და თუ შემახსენებთ, რა ვიცი. ამერიკიდან იყო ერთადერთი, ანუ უბრალოდ ყველაზე სერიოზული პრეტენზია ქართული ხელისუფლების მიმართ იყო რუსულ პროვოკაციაზე წამოგება. კონდოლიზა რაისასთან დაკავშირებით, რომ მე ვარტხილებდი კატეგორიულად, რომ არ წამოეგო პროვოკაციას. ხო, არ წამოეგო პროვოკაციას. ანუ თუ ეს ასია, თუ საქართველოს წამოეგო, ანუ სისულელის თემა არ არის გამორიცხული. თუ საქართველოს წამოეგო რუსულ პროვოკაციას, ეს ნიშნავს, რომ საქართველოს არ დაუწყია ომი, პროვოკაცია დაიწყო მან.
ვასილო ბარანოვაშვილი. ჩვენ უკვე რაღაც სიტყვა გინოდათ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სწორი აქცენტი იყო. Вот эти рекламы შემდეგ ვიქტორ ბეგამიშთან რაღაც თელი ეკითხები და რეკლამის შემდეგ ახალი ენერგიით და გასაკვირველია პირველი ახალი ენერგიით ესე ვთქვათ ესე ვთქვათ მოსინჯოთ კიდევ ეს თემა, თუმცა ჩემი კითხვა მაინც სხვა კურთხით იყო და გთხოვთ ეს გაითვალისწინოთ. იქ დათქვამია რომ თუ შენ ამას ამბობ, შენ არ გიყვარს სამშობლო. ჩვენ ესეც უნდა შევაფასოთ, იმიტომ რომ ერთია რაც მოხდა 4 წლის წინ, მეორეა ჩვენ ამას როგორ ვაფასებთ. რეკლამა კონსოლიუ დაბრუნდა ეთერში და რატი შენ სანაპირო რაღაცას პატა ამბობდა და ამაში ძნელია შეედაო რუსეთის ინტერესებზე როცა არის საუბარი, როცა მის ეს თქვით ექსპანსიურ აგრესიულ ინტერესებზე. ახლა თუ ჩვენ ისტორია ვიცით, ასეთი ინტერესები არსებობდა, არსებობს და ალბათ იარსებებს კიდეც. საქმე იმაშია ჩვენ როგორ პასუხობთ ადეკვატურად ამ ინტერესებს, ამაზე მე ვისაუბრებთ. მაგრამ რა ახლდა წინ რუსეთს დავანებოთ, მოდი თავი და ჩვენი მაშინდელი საზოგადოების და ხელისუფლების განწყობები, მოლოდინები გავიხსენოთ, ხომ? ეს იყო დაახლოებით ჩვენ კლიპებში დავბრუნდით აფხაზეთში, ალბათ 4-ჯერ, 5-ჯერ და ამაზე დიდი ფული იხარჯებოდა და ყველა მღეროდა, ზოგი აფხაზეთში ბრუნდებოდა, ზოგი ფსოუს წყალსვავდა და ამაში, ასე ვთქვათ, პრემიები გაიცემოდა მილიტარისტულ, ასე ვთქვათ, იარაღის ჟღანოში. ახლა დასამალი არ არის და ფანდარასტე ცოტა საკმაოდ და მოლოდინი, ასე ვთქვათ, მოლოდინი აქ საერთოდ პასუხისგებლები ვართ. პირველ ყოვლისა ხელისუფლება პასუხისგებელი, მაგრამ საზოგადოებრივი პასუხისგებლობასაც არ გამოურიცხავ, ბუნებრივია, ხო? რომ მოლოდინი იყო, რომ ჩვენ რაღაცა აბსტრაქტულ ტერიტორიებს ვიგბრუნებთ ადამიანების გარეშე, ეს ძალიან მალე მოხდება. საქართველო არის ძლიერი, ამის ასე ვთქვათ, პროპაგანდისტული მხარდაჭერა იყო სერიოზული. თუ გახსოვთ, მე მგონია, ყველას კარგად გვახსოვს, თუ მოკლე მეხსიერება არა გვაქვს და მოლოდინი იყო, რომ ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. ჩვენ ყოველთვის გავაკეთებთ და საქართველო იქნება მთლიანი და ამას ასე ვთქვათ მაშინდელი თავდაცვის მინისტრიც პრეზიდენტი საპრეზიდენტო არჩევნების დროს ფიცდებდა რომ რაღაც თარიღებსაც ასახელებდა როდის იქნებოდა, ანუ მის დროს, მის ამ რეგლამენტში საპრეზიდენტო მართველობის დროს იქნებოდა ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილი. თუ გახსოვთ, ეს იყო დევნილებთან შეხვედრის დროს და ასე ვთქვათ გაკეთებული განცხადება. ანუ საქართველოს ცოტა უფრო სიღრმისეულად რომ შევხედოთ და მისმა ხელისუფლებამ რაზეც სხვათა შორის კონდოლიზა რაიზე აფრთხილებდა და თავის მემუარებში წერს ამას, რომ ის ჩამოვიდა და ასე ვთქვათ არაერთ გზის გააფრთხილა ამ პროვოკაციას, დიახ რუსეთის აგრესიას. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მისმა ხელისუფლებამ ძალიან რბილად, რო ვთქვათ, უპასუხისმგებლოდ მოეკიდა მის ისტორიულ მეზობელს და აგრესორს, რომლის შესახებ ვთქვათ ბევრი ინფორმაცია უნდა ქონოდა. ეს იყო ძალიან რბილად, რო ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვთქვათ, ჩვენ ხელისუფლების უპასუხისგებლობა და სისულელი. მოდი ეს ბევრჯერ არის ნათქვამი, მე ამას ცოტა სხვა კუთხით, ეს ბევრჯერ არის ნათქვამი და როგორც ჩანს ჩვენ ვართ ახლა იმ სტადიაში, როცა საზოგადოების წევრები ნაკლებად გადაარწმუნებენ და დარჩებიან თავთავის პოზიციაზე, მათ შორის დღესაც აქ ამ სტუდიაში, ამიტომ ეს არ არის დღეს ჩემი ფუნქცია, რომ ვინმეს აზრი შეუცვალო. მაგრამ ეს სხვა რამე მინდა კითხო, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ ესე გამოწერილია, რომ თუ შენ ამას აცხადებ, ესე ვთქვა, შენ არ გიყვარს საქართველო. და რაგანაც შენ ითხოვს ის საზოგადოების ამ წევრებისთვის, ვისაც არ უყვარს საქართველო, ვიცან ესე ჩათვალო რომ საქართველო არ არის. არა, ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს არ არის ესეთი პასუხი, იმიტომ რომ მას რა დაახლოებით ის ამკვიდრებს მოქმედების და აზროვნების წესს ხორებაში და ჩვენ არა ვთქვათ რომ ის სიტყვებს შემდეგ არაფერი არ მოყვება, იმიტომ რომ არა ვთქვათ რომ ამ სიტყვებსა და რაღაც ქვების როლას შორის ვინიცი სადღაც რომელიღაც სოფელში კავშირი არ იყოს. მე ვხედავ ესეთ კავშირს. კავშირი არის. არის სასაკვირველია ხა. როცა შედეთყვი რომ ამაც სამშობლო ესე ვთქვათ რაღაცა არის, მე რაღაცა ქვასე ტყვის და ესვრის და მე პარლამენტის თავმჯდომარე იყვის, რომ ახლა რა ქნას ახლა ამ ადამიანებმაო. ასე რომ არა არა რა განაჩენი გამოაქვს ამ ადამიანს? რას ნიშნავს სამშობლო არ მიყვარს, როცა პრეზიდენტი ამბობს? არა, თქვენ ახლა ცოტა უტრირებულ შეფასებას. არა, პირდაპირო, ამიტომ ესეთი წინადადებაა. მაგრამ სიტყვები, ვინც ამბობს, რომ საქართველოს დაიწყო ომი, მას არ უყვარს საქართველო, ჩემთვის პირდაპირ მნიშვნელობით მართლაც ნიშნავს, მე ჩემს სუბიექტურ რას მოგახსენებ ახლა, იმიტომ რომ მე
რას მოითხოვს ამისთვის პრეზიდენტი ამას ვერ შევაფასებ, მაგრამ რა დამოკიდებულება მაქვს მე ამ ფრაზას? ანუ კი არ ცდება, არამედ შენს მიგაჩნდა რომ მას არ უყვარს საქართველო. ესე იგი აღვნიშნეთ რომ ვინც ამბობს რომ საქართველომ დაიწყო ომი, მას არ უყვარს საქართველო, ჩემ მეს აბსოლუტურად ვეთანხმები. და რატო ვეთანხმები? შემიძლია ესეც გითხრა თუ ამისთვის ერთ წუთს მომცემ. ორ წუთსაც მომცემ, მოგონა ჩაგეკითხები. ანუ შეიძლება მე ერთი წუთი ამაზე ჩემი აზრი მაქვს და ამას მოგვიანებით გეტყვი, ვინ დაიწყო ომი და როგორ დაიწყო და მე მგონი ეს გარკვეული ძგონია ეს საკითხი, მაგრამ ანუ არ უშვებ რომ ადამიანს შეიძლება მიაჩნდეს რომ საქართველომ დაიწყო ომი და მაინც უყვარდეს. ხო და მე ზოგი ამის ახსნა მინდა ეხლა. კი, რასაკვირველია მიმაჩნია რომ რასაკვირველია ფიქრობ რომ ადამიანს რომელსაც მიაჩნია რომ საქართველომ დაიწყო ომი, მაინც შეიძლება უყვარდეს თავისი ქვეყანა, მაგრამ რას ნიშნავს ეს ფრაზა ჩემთვის? ვინც ამბობს რომ საქართველომ დაიწყო ომი, მას არ უყვარს საქართველო. ეს იმას ნიშნავს? ეს კიდევ ვიმეორებ, ჩემი ინტერპრეტაცია აბსოლუტურად მე ვიღებ მხოლოდ პასუხისგებლობას ამაზე. ეს რასაკვირველია სააკაშვილმა რა იფიქრა, მე ეს არ ვიცი. ეს ფრაზა ნიშნავს რომ საქართველოს რომ დაეწყო ომი და ის რაც მე ვთქვი გადაცემის პირველ ნაწილში, რომ დაეწყო ომი, ვინც იტყვის რომ საქართველო დაეწყო ომი, მას არ უყვარს საქართველო, იმიტომ რომ ის ძალიან ცუდ საქმეს უკეთებს თავის ქვეყანას. ამას ახსენებს სააკაშვილი? ჩემი ინტერპრეტაცია ამეთქი, მე ასეთ ინტერპრეტაციას ჩემ ძალიან ამას ნიშნავს. ძალიან მნიშვნელოვანი ინტერპრეტაცია, მე ხო რაღაც ვიტყვი. მე რომ მეთქვა ეს ფრაზა, ძალიან საინტერესოა. ძალიან მომწონს ეს ინტერპრეტაცია, მე ვთხოვდი ჩემს პროდიუსერს ეს ამასენ და ერთი რეზოლუცია 16:33 თუ არის საშუალება რომ მომინდა ხო? ანუ რა ფრაზას ასე. ანუ რომ დაეწყო და მithumetes, როცა არ დაუწყია საქართველოს ეს ომი და შენ ამბობ რომ საქართველომ დაიწყო ეს ომი, მithumetes, ну машин მე სრული უფლება მაქვს თქვა, რომ შენ არ გიყვარს საქართველო. კი ბატონო. ჩვენ ახლა ისტორიიდან გამომდინარე, რაზეც აი ორი სიტყვით ვილაპარაკე. მე იმედი მაქვს რომ დოკუმენტები და მოვიძიე რომელიც მე მგონია რომ ცნობილია და ამაზე ჩვენ გავაგზავნებთ რეკლამის სფერე, მანამდე რატის მინდა ვკითხო, თუმცა მანამდე უნდა გამოკვეთო ორი პოზიცია. რატი ამობდა გერმანიის მაგალითს, მე თუ სწორად გავიგე, თან თან ჩვენ ერთი წრე ვარ და ერთი და იგივე ინფორმაცია ვარ და ერთი და იგივე თემებზე გვიკამათიან, შევთანხმებულ ვართ, ან ვერ შევთანხმებულ ვართ. ესე იგი რატი ამობს რომ გერმანიამ გადახარშა ის მომენტი, იმიტომ რომ მან უთხრა სიმართლე თავს და მწარე სიმართლე უთხრა. პატა შენ ამბობ და ამასაც აზრით უბესორად გავიგე რომ საქართველოს არ დაუწყია, მაგრამ გინდაც დაეწყო, შენ თუ საქართველო გიყვარს ეს არ უნდა თქვა. ხო, და მე არა, მithumetes არ უნდა რომ დაეწყო, მაშინ არ უნდა თქვა და რომ არ დაუწყია მithumetes არ უნდა თქვა. დრო იყო, როდესაც შენ არ ვიცი და ტელმაყურებელს შეიძლება არ იცოდეს, დრო იყო, როდესაც მე ესე მომიწია ესეთ ბედნიერება და რატის ვასწავლიდი სკოლაში და მაშინ ილიას ლექსი პატა რაღაცნაირად ცოტა სხვა კონტექსში ვასწავლეთ, ჩვენ სულს არ მალავს. ეს ხომ ხადის სიზულვილია, ესე ხო. მე რეკლამა და ჩვენ ამის შემდეგ გავაგზავნებ. ეს სხვა რამეა. აი ეს ერთი და იგივე არ არის, რაზეც მე ვლაპარაკობ. ჩვენ ერთი არ დაგვავიწყდეს პატა, მე ესე მგონია, ჩვენ აი ესე არ კამათობთ, თუმცა შეიძლება კიდეც ვიკამათოთ, გონია რომ ჩვენ არა ვართ ახლა ჯარისკაცები, რომელიც დაკითხვაზე ვართ. ჩვენ ვართ ადამიანები და საზოგადოება, რომელმაც უნდა შევაფასოთ ვითარება, რათა მეორეჯერ არ მოგვივიდეს ის, რასაც შეგძანეთ, რომ პროვოკაციაზე არ წამოუგეთ, ანუ ანკეზე არ წამოვერეთ, ამაზეა საუბარი. აბა წარმოიდგინეთ, თუ შეიძლება ცუდი შედარება, თევზი რომელიც მეორე თევზს არ დაარიგებს და ეტყვის, რომ არა, არა, შვენიერი ჭე ეხელა მიირთვი და რა მოხდება ამ შედეგად. მაგრამ მოდი ამაზე რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ, რეკლამა ეთერში. კონსულები გძელდება დღევანდელი, ჩვენ საუბრობთ თემაზე, მინ დაიწყო ომი, უпроსორეთ, მინ დაიწყო ომი და ასე იგი ის უყარს სამშობლო ჩვენ და საქართველოს თავისი ქვეყანა და მართალი გითხრათ რაღაცნაირად ამ თემაზეც ფიქრობდი, ასაც ახლა ვიტყვი, მაგრამ უფრო სხვა კითხვები მქონდა, რომელსაც აღარ ვიცი მოვასწრებ თუ არა, მაგრამ ჩვენ რაღაც ფაქტებზე საუბრობდით პარტად რატი, მაინც მოითხოვს ისტორიული სამართლიანობა, რომ რაღაც გარკვეული დოკუმენტები ვთქვათ, რომ თლათხაერში აფრენელებიც არ გამოვიდე. მე მართალი გითხრათ, ისევე როგორც ბევრი ადამიანიც, რაღაც მაინტერესებდა. არის ესეთი ომი დამთავრდა თუ არა? სადღაც ოქტომბერი იყო, 2 ოქტომბერი და 2 მიიღოს ევროპარლამენტმა, ევროსაბჭოს ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია 16:33, შეიძლება 1633, როგორ დაუძახებთ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომელიც დღემდე ერთ-ერთ უძებნებლურ დოკუმენტად ითვლება. და ამ 4 წლის წინ ეს უნდა, ნუ გვახსოვდეს თუ არ გვახსოვდეს, საქართველოს მიუერთ, და ბუნებრივია. საქართველო ბუნებრივი არ არის, მაგრამ მიუერთ და დიდი წვალების შემდეგ მე უნდა გითხრათ აქ რაც არის. და აი ამ დოკუმენტში, რომელიც არის მიერთებული საქართველო, საქართველომ აიღო თავის თავზე, რომ მან დაიწყო ომი. ეს პირდაპირ წერია, ასე ვთქვათ, დოკუმენტებში ჩვენ ახლა ამას, ასე ვთქვათ, ვერც ადვერ წავუვალთ.
ხოლო ამ დოკუმენტში ასევე წერია, რომ რუსეთმა განახორციელა შემდეგ კონტრშეტევა, რომ საქართველოს ომი რომ დაიწყოს, ერთ მნიშვნელოვან წერია. მე თქო ესე იგი ახლა უბრალოდ რადგან მაყურებლის წინაშე ვარ და ახლა თქვენ ვიცი რომ ამას ესე ვთქვა არ მეტყვით თუ არა, მერეც გაჩვენებდი დოკუმენტს, მაგრამ პროდიუსერს თქვენ რომ მაყურებელმა იცოდეს უბრალოდ რომ შევახსენოთ რაზეა საუბარი და ამავე დროს მე უნდა ვთქვა რომ აქ არის საუბარი, ეს არის ძალიან ძიმე ორხმები დოკუმენტი, იქ არის საუბარი როგორ მზადდებოდა ეს ვითარება, როგორ ისარგებლა რუსეთმა ამითი და როგორ კონტრშეტევა განახორციელა შეიძლება როგორ ოკუპაცია მოყვა ამ საკითხს. მეტიც, საქართველოს დელეგაცია ახლა მიდის ეს დოკუმენტი, საქართველოს დელეგაცია მიღების შემდეგ განაცხადა, რომ ეს იყო ძალიან ძიმე ნაბიჯი მათთვის, მაგრამ ისინი დაეთანხმნენ მეხუთე პუნქტს, ანუ იქ პირდაპირაზეც არის საუბარი, რომ საქართველო დაიწყო იმის გამო, რომ სამაგიეროდ რუსეთმა ჩაიწერა იქ, რომ რუსეთმა უნდა ესე ვთქვათ, აღარცნოს სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი, გააუქმოს ეცნობა და რუსეთი არის მოხსენებული ოკუპანტად. მაგრამ ეს არის ის დოკუმენტი, რაზეც ხელისუფლებამ ხელი მოაწერა 4 წლის წინ. ამაზე წყალი არ გაუვა, აბა რა სიტყვაა ეს? ეს ბუნებრივია, ხო? როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ ჩვენი საზოგადოება უნდა გავიქარდეს და ჩვენი საზოგადოება უნდა, არა, ეს ცნობილი დოკუმენტია და იმთავითვე იმავე დღეებში ძალიან, ასე ვთქვათ, მტკივნეულად და მნიშვნელოვნად განვიცდით ამ დოკუმენტის, ასე ვთქვათ, არსებობას უკვე ომის მერე ოქტომბერში. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ, ხო, ხელისუფლების ორმაგ სტანდარტებზე, აი ამაზეა ლაპარაკი. როდესაც იმის მაგივრად, რომ შენმა საზოგადოებამ გამონახოს ძალა ამ ომის სწორი გაანალიზებისა და მომავალი სტრატეგიისა, თუ როგორ უნდა იარსებოს ამ მეზობელთან და როგორ უნდა გამოვიდეს ამ პრობლემებიდან, ჩვენ თავს ვატყუებთ და ვეუნებით, ხელისუფლება გვეუნება, რომ ომი არ დამთავრებულა და ჩვენ გამარჯვებულები ვართ და ზეიმობთ და კონცერტებს ვაწყობთ და პირიქით სადაც და პატა სამსულის კვეთებას აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ შენ გარე სამყაროში სოფლიო საზოგადოებაში უნდა დაიცვა შენი ქვეყნის ინტერესები. შენ საზოგადოებას ატყუებ და ეუნები, რომ ომში გამარჯვებული ხარ და სულ სხვა ინფორმაციას აწვი ომის შესახებ და ასეთ დოკუმენტს უერთდები, სადაც აღიარებ ომის დაწყებას, საბრძოლო მოქმედებების დაწყებას. აი მე მგონია, რომ მართლა არ გიყვარს. ეს ჩემი სუბიექტური, თუ სიყვარულზე მიდგა, არ ვიცი ხა საქსიყვარული რამდენად რელევანტურია. განკუთვნილად ხა ჩვენ ახლობლივ ერთ ისევ საუბრობთ. ეს დოკუმენტი სხვათაშორის ოფიციალურ თარგმანი ქართულად არ არის. არის გამოქვეყნებული საიტზე, ოღონდ იქვე წაწერილია, რომ არაოფიციალური. ცხადია, ეს მილიონჯერ არის გადამოწმებული, 4 წელიწადია და ეს ემთხვევა, მაგრამ ეს არ არის ძალიან დაფიქსირებული დოკუმენტი, თუმცა ეს მეტია ვიდრე ტალიაბიდის დასკვნა. ნუ ეს არის ჯერჯერობით ყველაზე ფუძემდებლური დოკუმენტი. ამ დოკუმენტზე, არის გვერდზე გადადებული ეს დოკუმენტი და თქვა ესე. ერთი სრული ხელისუფლება ამბობს, რომ როგორ შეიძლება, რომ შენ ომის დაწყება, რომელიც მე პირადად რო გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვანი გონია, მაგრამ გონია, რომ სხვა საკითხები უფრო მნიშვნელოვანია, როგორ დამთავრდა ასე შემდეგ და რაღაცა, ვიდრე იქ რაღაც ეს დეტალები, მაგრამ ხელისუფლებას ხელი აქვს ამას მოწერილი ომის დაწყებაზე. ეხლა ეს როგორ არის მაშინ ეს ხსამბავი? საქმე ის გახლავთ, რომ ეს დოკუმენტი არანაირად აღარ ითვლება დღეს ფუძემდებლურ დოკუმენტად, თუ სიმართლეა ეს უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ თავად ევროსაბჭო თავად ევროსაბჭო, ევროსაბჭო საპარლამენტო ასამბლეა, თავისი შემდგომი რეზოლუციებით ეს დოკუმენტი თავად გადადო, ასე ვთქვათ, გადაწია უკანა პლანზე და თავისი შემდგომი რეზოლუციებით თავად შემოიტანა ცნება იმის, რომ განხორციელდა საქართველოს მიმართ აგრესია, ესეც ხომ მათი სიტყვებია, განხორციელდა საქართველოს მიმართ აგრესია და დღეს საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ეხლა არსებობს რაღაც დოკუმენტები, რაზეც ამის ახსნაც მინდა. მე კიდევ ვამბობ, ეს სრულიად ჩემეული ინტერპრეტაციებია იმაზე დაყრდნობით, რასაც ვისმენდი და რასაც ვკითხულობ. არსებობს სიტუაციები, როცა ქვეყანა ჩაგეკითხოთ, შეიძლება ესე პირად არ გახსოვდეს ეს არაფერი არ ებარა, მიმუშავია უბრალოდ მომწია და არსებობს მართლაც რამდენიმე რეზოლუცია. მეტიც, უბრალოდ ხა სპენალ შეუძლია შევიდეს, ესე იგი უბრალოდ ჩვენი ტერმინი დამკვიდრდა დამბოლოდოს, არც თუ მოხერხებული დაგუგლოს და ნახავს, რომ მართლაც რამდენიმე რეზოლუცია 4 თუ 5, სადაც განუწყვეტლივ დაჟინებით მიუთითებენ 1623-ის შესრულებაზე. მეტიც, ეხლა გამახსენე, არის 2009 წელს მიიღო საქართველოს მთავრობამ 6-თვიანი გეგმა განვითარების, ყოველ 6 თვეში ჩადო და იქ მიუთითა, რომ აი ნახე რა დოკუმენტზე მაქვს ხელი მოწერილიო. ამ დოკუმენტს ხსნიდა პარლამენტის თავმჯდომარე, რომ ესე ვთქვა, კარგი დოკუმენტია და მეტიც, მე ხა სხვა კითხავ შუამო, ეს ამას ყველაფერი გვერდზე გადავდოთ. როდესაც იღებდა ამ დოკუმენტს და აწერდა ხელს ომის
ომი მე დავიწყეო საქართველო მაშინ არ უყარდა საქართველო მე მე თუ დავამთავრებ უკეთესი იქნება ხოლმე მე რეკამათი იმიტომ რომ ხოლმე არა ავტომატო მე ფაქტებს ვსვამობ ხოლმე იწევს ისე უკან დაბრუნება ხოლმე კიდევ მეორე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ ეს დოკუმენტი თავად გადაწია უკანა პლანზე და ამ დოკუმენტში წერია რომ საქართველოს როგორც მე მახსოვს ახლა სამწუხაროდ ეკრანზე ვერ ვკითხულობდი იმიტომ რომ სათვალეს არა მაქვს შესაბამისი მაგრამ როგორც მე მახსოვს ამ დოკუმენტში წერია რომ საქართველოს დაიწყო ფართომასშტაბიანი სამხედრო მოქმედება რასაც უპასუხა რუსეთმა კონტრშეტევით აქ არ წერია არც ჰაიდი და ლევანის დასკვნაში არ წერია საქართველოს დაიწყო ომი. არა, არა, უკაცრავად პასუხობ მე შეიძლება სიტუაციით ომი, არა, პატა, იმიტომ კი არ გავთავრებინე სიზუსტისთვის, როგორც ხო, მე წერია რომ ომი დაიწყო. არა, როგორ გვახსოვს დანიშნულება წერია რომ ომი დაიწყო. სამხედრო მოქმედება მე არ მახსოვს. არა, ომი წერია პირდაპირ. ხო, არა, არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე ეტყობა მე სხვა რამე სხვა დოკუმენტი მაქვს ნანახი. მაგრამ ესეც არ არის თავარ. კიდევ ვაგრძელებ იქიდან სადაც შევწყვეტე. არსებობს სიტუაციები და ასეთ სიტუაცია იყო 2008 წლის ოქტომბერი. როცა საქართველოს არ ამხოლოდ ამაზე, არამედ ძალიან ბევრ რამეზე იყო თანახმა, ოღონ რუსეთის აგრესია შეჩერებულიყო. იმიტომ რომ ის რაც მოხდა სარკოზის ჩარევით და იმით ეს არ ნიშნავდა რუსეთის აგრესიის შეჩერებას, ეს აგრესია გრძელდებოდა და ღმერთმაიც რითი დამთავრდებოდა, რომ არა აი ესეთი საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ну, რა დავარქვა ამას, დამყოლი კომპრომისული პოლიტიკა და მათი ჩარევა მართლაც არავინ არ იცის, რითი დამთავრდებოდა ეს და რა იქნებოდა. მე არ გამოვრიცხავ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ სწორედ რაღაც არ ვიცი, რაღაც სულის გამო, ტაქტიკური, სტრატეგიული სულის გამო მოაწერა ამას. თუმცა მე ამ დოკუმენტში ვერაფერს ვერ ხედავ ისეც, რას არ როგორ თუ სწორად მახსოვს, კიდევ მე ვერ წავიკითხე საკმაოდ სამწუხაროდ ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ გადავხედავ ამ დოკუმენტს, საკმაოდ დიდი ხანია გასული და შეიძლება დამიწყებოდა რაღაც. თუნდაც კიდევ ერთხელ მოვალ დავსვნით და ვილაპარაკოთ. მაგრამ მე როგორც მახსოვს, აქ ლაპარაკია ფართომასშტაბიან სამხედრო ოპერაციაზე და ეს მართლაც ასე იყო, იმიტომ რომ საქართველოს დაიწყო საარტილერიო ცეცხლი გახსნა ჩასაქრობად ოსების საარტილერიო სასეცხლე წერტილებისა რომლებიც ბომბავდნენ ქართულ სოფლებს და უკვე მსხვერპლი იყო ქართულ სოფლებში და დავამთავრე პასუხი ძალიან მალე უკაცრავად ვერ ვთულაფერდი ისევე უფრო მოკლებიყო და კიდევ ერთი რამ ის რომ იმისთვის რომ თქვათ გავაკრიტიკოთ დღევანდელი ხელისუფლება იმ მომავლენების გამო 2008 წლის აგვისტოს ძალიან ბევრი საბაბი და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ძალიან ბევრი მონაცემი არსებობს ამისთვის, ძალიან ბევრი ინფორმაცია არსებობს. მაგრამ იმის დაბრალება, რომ ნუ მაინდა მაინც იმის პედალირება, რომ საქართველოს დაიწყო, მე არ ამგონია, რომ კარგი რამე იყოს. უამრავი რამ იყო, აი ერთ წინადადებას ამ არაორგანიზებული არმია, აბსოლუტური ქაოსი იმ დროის საამაყო რეზერვში. ჯარის ლოჯისტიკური მომარაგების ძალიან დაბალი დონე. მე ეს ყველაფერი ჩემი თვალით ხარ თანახ, ძალიან დაბალი დონე. ეს მესმის. ამის უამრავი, კიდევ უამრავი ფაქტი შეიძლება. მშვიდობიანი მოსახლეობის დაგვიანებული, ნუ რამდენი რამე შეიძლება. მაგრამ რაღა ამას დავაჭიროთ, ფეხი მე არ მესმის. თუ ეს არის მიზან მიმართული, რაშიც მე ძალიან დიდი ეჭვმეპარება ძალიან ბევრი ადამიანისგან, ვინც ამას ამბობს, რომ თუ ეს არის მიზან მიმართული ქმედება იმისათვის, რომ თქვათ, როგორღაც რუსული პოლიტიკა გამართლდეს საქართველოსში, წარმოუდგენელი რამეა. და თუ მაინცა და მაინც ეს ფაქტად გვინდა ვაქციოთ, მე ეჭვმეპარება, რომ ეს ფაქტად იქცეს და მინდა მიუბრუნდე ისევ აი თქვენს წინა შეკითხვას, გერმანელებმა სწორედ თავი დააღწიეს ამ უნძიმეს და დავარქვა ტვირც ალბათ, ხო? ამ უნძიმეს ტვირც თავი დააღწიეს და თქვენ გინახავთ გერმანელი რომელიც ამბობს რომ მე დავიწყე ევროპაში ომი? მე არ მინახავს. მე მინახავს გერმანელი რომელიც ამბობს რომ ჩვენ შევქმენით ევროპის ყველაზე დიდი ჯოჯოხეთი, ყველაზე დიდი მაშხალა, შავი მაშხალა, ფაშიზმი. და ეს ამ აღმოფხვრა და მაშხალამ დაიწყო ომი. ნუ ახლა მე ბევრი გერმანელი მენახავს, ვინც სხვა საბრალებს რომ ის დაწყება სხვათა შორის. მაგრამ მეები და ერთი წუთი ხო, ამიტომ ახლა თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაცა პოლიტიკა გავატაროთ, ხო, თუ გვინდა ერთხელ ხელისუფლება იმით ვაკრიტიკოთ, რაც რეალურია.
ეხლა მე მართალი გითხრათ, ნუ კამათიც ვინ დაგვიშალა, რატო დაბატებულობთ რაღაცნაირად? აი მეც ჩავერთე ერთ წამით. მოდი ვიკამათოთ ჩვენ ერთმა ჩვენ ლაპარაკოთ საზოგადოებას და არა სანამ ჩვენ ერთმანეთს არ უმტკიცოთ რაღაცა. ეს სხვა კითხვა მინდა დავსვა და საზოგადოება განსჯის მე. სანამ ჩვენ კამათს დავიწყებ, პირველივე მინდა ვთქვა რომ ეხლა მე ამ დოკუმენტზე მსჯელობას არ ვაპირებდი და მე ვაგებ ამ სიტყვაზე პასუხს, ეს ამ დოკუმენტის ისტორიაზე რასაც მე უნდა ეხლა ამაზე კამათი აბსურდად მიმაჩნია ეხლა მე ჯერ ერთი მაინცამაინც არა ვარ ეხლა რომ ის ფეთქვა და მე უცეთ ყველა შეუძლია ნახოს და ალბათ უკვე კიდეც დახეს იქეთ ნიშნოთ ეს წერია მეორე შემძანებდი პარტამე მგონი ჩემი კითხვიდან ოდნავ გადაუხიე ამბობდი რომ ამაზე პედალირება არ უნდა გაკეთდეს რომ და არ უნდა წამოვაყვედრონო რომ ომი დაიწყო პირველი მე ეს მსგავსი რამე არ მიტყვავს მე პირიქით პედალირებას ვინც აკეთებს მე ამით დავიწყეს იყო პრეზიდენტი აკეთებს პედალირებას რომ ვინც ეს ომი დაიწყო ვინც ამბობს რომ საქართველოს თურმე ომი დაიწყო მას არ უყვარს საქართველო ამის შემდეგ არის დოკუმენტი პატა როდესაც მე პირადად გითხრა ამ თემაზე ბევრი მიკამათია და ამ ნაწილში მართალი გითხრა გამიცავს ხელისუფლება რომ ხელისუფლება იყო იძულებული მათ შორის ალბათ ევროპის ქვეყნების შესწორი ბრძანა პოზიციის გათვალისწინებით რომ აქ ხელი მოეწერა ამაზე ალბათ იძულებული იყო და მან ჩათვალა რომ მოდი მე და მეც ასკეთებ ხა მე ვიცი ამის კულუარები საქართველოს მაიღო თავის თავზე ომის დაწყება დაეთახმა სხვა გზა არ ქონდა სამაგიეროდ რუსეთს უთხრეს რომ შეხარო ოკუპანტი და შეხარეს მაგრამ მან მოაწერა ხელი ეხლა მე ლატესთან ვიდავ შეკითხვა და შენთან ეს რამდენად ძნეობრივია ან რამდენად პოლიტიკურად გამართლებულია ბრმები ხო არა ვარ საქართველოს წერაკითხვის უცნობიერები ხო არა ვარ თუ 4 წლის შემდეგ სხვა საბრალებ და აკეთებ ამაზე პედალირებას ხო არავინ არ აკეთებდა ამაზე პედალირებას და რატო აკეთე რატო აკეთებს ხელისუფლება ამაზე პედალირებას ეხლა თქვათ ეს დოკუმენტი საერთოდ ყოფილიყო და ეხლა ჩვენ ესე ჩაგველ ხაჭაპურები და ეს საუბარი და ეს ყოფილიყო თითქოს ხელისუფლებას ამაზე ხელი აქვს მოწერილი რის გამო როგორ გავამართლებთ არ გავამართლებთ ეს სხვა საკითხია რას ნიშნავს ეს დღეს 4 წლის წინ სხვაგან გადატანა ამ საქციების უპასუხისგებლობას სრულ უპასუხისგებლობას ამ შემთხვევაში და ის შედეგები რაც დადგა რაც მძიმეა და რაც ნამდვილად მძიმეა იმ ადამიანებისთვის ყველანაირი პათეტიკის გარეშე ვინც საქართველოზე ფიქრობს არა მხოლოდ რომელიმე პოლიტიკური ძალის ასე ვთქვათ რეგლამენტის მიმართებაში თუ რამდენი ხანი დარჩება ეს პოლიტიკური ძალა რამდენი რა პასუხისგებლობას აიღებს და რას დატოვებს საქართველოს ბევრად ასე ვთქვათ გრძელვადიანი ცნება ვიდრე რომელიმე პოლიტიკური ასე ვთქვათ კონიუნქტურა ნაციონალური მოძრაობის თუ მოქალაქეთა კავშირის. მე მესმის, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის ძიმე მემკვიდრეობა ის შედეგი, რომელიც მის უპასუხისგებლო ქმედებების შემდეგ დადგა. როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ისე შიგნით. რა საკვირველია, რუსეთი აგრესორია, რა საკვირველია ის შემოიჭრა, სრულიად უზნეოდ, სრულიად სამარცხვინოდ, მაგრამ მას ეს არადარდებს და მას აქვს მიტაცებული საქართველოს 20%, რომელსაც მუდმივად გვიცხადებენ, ხო? მაგრამ რა უნდა გააკეთოს და რა რესურსი აქვს? მოდი ახლა მომავალში გავიხედოთ. რა რესურსი აქვს ხელისუფლებას მომავალში გვითხრას ამ პრობლემების მოსაგვარებლად? როგორ უყურებს ამ პრობლემას და რა რესურსებს ჩართავს ამ პრობლემების მოსაგვარებლად? ჩემთვის ძალიან საინტერესოა ხელისუფლების პასუხი ამ კითხვას. როგორ აპირებს ის ამ პრობლემებს მოგვარებს? ბატამაზე პასუხს ვერ გაქცევს ბუნებრივია, მაგრამ როდესაც სვავამში ამ გადაცემას ვამობდი, მე არ გულისხმობდი და არ გეგმამდი, რა საქმე გარკული კამათი იქნებოდა, რომ მაინც დამეჩვენა და გავარკვევდით ვინ დაიწყო ომი, ეს მე მგონი გარკულწილად ყოველას აქ ისე ვთქვი თავის პოზიცია, მე უბრალოდ ვამბობდი რომ ქვეყანაში და მე გადაც რეკლამის შემდეგ ამ თემაზე მინდა ესე ვისაუბრო. მე ვფიქრობ რომ ეს გარკულწილად ესე როყიო საუბარი მე სხვას არ დავარქმევ, როცა ასე იოლად გამოაცხადებ ამას რომ ვისაც რაღაცა რა იმას სამშობლო არ უყვარს და დაიკავებ ამ მეტრონომად გადადგები რომ გამოწერო ესე ვთქვა ინდულგეციები ესე ვის უყვარს სამშობლო და ვის არ უყვარს სამშობლო ამით შეიძლება სერიოზული შეცდომები დაუშვა და მათ შორის შენივე დაგებულ ხაფანგში გაება იმ ხაფანგში სადაც შეიძლება მე არ გამტყუნებდე ისე რომ 4 წლის წინ ეს მოაწერე ხელი მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მე გეგონა უვიცი მე ამიტომ დავსვი ეს კითხვა პატა მართალი გითხრა თავიდან ამიტომ კი ბატონო გასაგები რომ შეიძლება გვებესმის ის ქართველი ძნელად იტყვის და ძალიან რთულად იტყვის 4 წელი როა გასული ჩვენ 100 წლის მერე ავსაუბროთ მაგრამ რას ნიშნავს ეს პოზიცია როცა შენ ხელი გაქვს მოწერილი რომი დაიწყე და 4 წლის მერე ამოფრო ვისაც არ უყვარს ვის ამას ამობს ის აიბას არ უყვარს სამშობლო ეხლა გავცე პასუხი რეკლამა მარტივად მე ამაზე მარტივად გახცემთ პასუხს იმიტომ რომ თუ თქვენ ეხლა ამას მაინდამაინც დიდ პედალირება თვლით ეს განცხადება გაკეთდა კარალეთში კარალეთში სადაც
რამდენი ორი კვირის წინ თუ სამი კვირის წინ, რამდენი გავიდა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ფარგლებში მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი, როცა რაღაც ქვების როლა დამბავი გამართა, ეს ყველას გვახსოვს და ეს ყველაფერი დაიწყო ერთი ადამიანის სიტყვებით, რომელმაც თქვა, რომ სააკაშვილმა დაიწყო. სააკაშვილმა სიტყვებით დაიწყო ქვები, კარალიჩი ქვების როლა, ჩვენ ახლა სხვა თემაზე, არა არსადარ გადავდივარ, არა მე ხსნი უბრალოდ ბეკალაძის მამახსენდება ამაზე და ამინდა ამაზე, ანუ მიშა გაამართლა ქვების როლა, მე ხსნი უბრალოდ იმ ხალხს უთხრა, ვინც უფრო გაამართლა ქვების როლა, იმ ხალხს უთხრა ეს ფრაზა, რომელმა ხალხმაც შეუტია იმ ადამიანებს, ვინც თქვა, რომ საქართველოს დაიწყო რეკლამაზე გასვლისი, რა შეიძლება არ გავაკი შენი სიტყვებიდან, ეს ორი ძალიან მარტივია, და ეს შემთხვევა არის მაპადიო ზღვერთა, როდესაც უფალმა ბძანა პირველი ქვა იმან ოსროლოს, ეს ის შემთხვევა არის, სწორედ როდესაც შენ ესეთი უკან ესე ხელი გაქვს მოწერილი, მე ქვების როლა აღარ უნდა გაამართლო რეკლამაში. კონსილიუმი გრძელდება და ჩვენ ვკამათობთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ძვირფასია ვართ ერთ რასაკული ერთმანეთისთვის, მაგრამ ჭეშმარიტება არანაკლებ თუ მეტად უფრო ძვირფასი არ არის და თან კონსილიუმის ფორმატი მოითხოვს, რომ ჩვენ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ დასკვნამდე მივიდეთ. ეხლა ერთი რამ მინდა, როცა სიყვარულთან არის დაკავშირებული, ეს რიტორიკულ კითხვათ არ ჩაუმართვათ, როცა მეტრო ნომაობა დაიწყება საქართველოში, ვის რის გამო უყვარს სიყვარული და რასაკურული ესეთ რამეს ყოველთვის გამოვეკიდები, მე პირადად შენც ესე ხარ, რატიც და დარწმული ვარ ყველა მოქალაქეც, ეს არ არის ჩვენთვის უბრალოდ კარალეთში ნასროლის სიტყვები, მითუმეტეს მე მაგ კონტექსტში საერთოდ ფიქრი არ დაგქვები ისტორიის თუ იმიტომ თქვა, ეხლა ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი გახდა, მაგრამ აი ორი დღის წინ მახსოვს, 3-4 დღის წინ ამ მნიშვნელობა აქვს ბეშუმში და საქართველოს შეერგა ბეშუმისგან, კარალეთისგან, დვაბზუსგან, ჩაივშობლიური, შენი ქვეყანაკისგან და ასე შემდეგ. ხო, ასეთ სოფლებისგან შეერგება ხა. იმასი ვერ გააკეთებ ახლა, რა ქვია, რიჩმონდში და ოქსფორდში განცხადებას. აქ უნდა გააკეთო, სწორად და ბეშუმში მე მოვისმინე განცხადება ასეთივე ტიპის, რომელსაც ну არ გამოვეკიდოთ, რომ ვიღაცებს ამ ცუდებს, ვისაც სამშობლო არ უყვართ, უნდათ რომ დაანგრიოთ 50 სართულიანი სათაბჯენები. აი რამელ სათაბჯენებზეა ლაპარაკი და რას თაგვაქვს საქმე? მე გუშინ წვი ლაპარაკეთ გუშინ ამეთერში ამაზე, მაგრამ ეხლა ამ კონტექსში მოიტანა უკვე სიტუაცია. ჯერ არ აღშენებულ სათაბჯენებზეა ლაპარაკი. ალბათ რომელზეც ეშმაკის ფორბალი და დატრიალდება, ხო? ანუ ჯერ არ აღშენებულს ანგრევენ? ანუ ალბათ პრეზიდენტს ამის თქმა უნდოდა რომ საფთხის ქვეშ დააყენა ის, რაც ჯერ არ აღშენებულა. ისე არ უყვართ სამშობლო. ხო, ისე არ უყვართ. რომ დაანგრევენ იმას, რაც ჯერ არ აღშენებულა. მე ასეთ გამოკიდებაზე ვამბობ. ეს ხომ ტრის ხატის შექმნა არის. აი ადამიანს რო გეტყვირო შენ, აი რო გითხრა პატა, შენ დაანგრევ ჩემს მიერ არაშენებულ 50 სართულიან ცათაბჯეს, ისეთი ცუდი ხარ და რატი? დიდი კამაგას ფაქტურად ეგრე გამოდის და ეგ მოხდა კარალეთში. ეხლა ეს კითხვა მინდა დაგიხიტას რომ მოხდა იმას, რატო? აბა პირიქით როგორ მოხდა? მე ვიცი სადაც ვარ ეხლა და დიახ, არ მინდა რომ ძალა. რატო? პირიქითას რომ მოხდა, მაგალითად მისი თავარი ოპონენტი ბატონ ბიძინა ივანიშვილი გამომძადა და ამას ითქვა, ეს მაშენებლების და დამანგრევლების ხელისუფლება იგივე არ არის? ერთად შეხვდრას ეს არის იგივე? ერთი რამე და მინდა აღიხსნა მაპატე რო აღიხსნა და დერევანში და მაგაში საჩო ყველა ის რასაკურველი ხმე ერთი სუხი ჩეულებრივი რეაქცია გასაგები მე ადეკვატური რეაქცია მე ასე მიმაჩნია ამას გამოყვა ბატონო ვასილ თუ გახსოვთ ეგღა მაკლია ხო ხო მეტი საქმე არა მაქვს მაგრამ მე მინდა გითხრათ ამაზე არ გადავიდეთ მაგრამ მე ერთი რამე ნამდვილად ვიცი ახლა კითხვებს კი ვსვამ მაგრამ რას ამობს ხელისუფლება და რას ამობს ოპოზიცია? ძალიან დიდი განსხვავება. რას იტყვის პოლიცია და რას იტყვის მოქალაქე? ძალიან დიდი განსხვავება. რას იტყვის პრეზიდენტი და რას იტყვის პრეზიდენტობის კანდიდატი? ძალიან დიდი განსხვავება. რატომ? იმისი რო არის, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს დიდი დუბინკა და იმას აქვს მხოლოდ სიტყვა. ასე რომ ახლა ტოლფარდის სიტყვები და ახლა ჩვენ თუ ესე ვილაპარაკეთ, რომ მე რაღაცა ვთქვი და ახლა პრეზიდენტი გადამიხდის სამაგიეროს და მე ისეთ რამას იტყვის, რომ მერე მოვა და ქვასფესვიან, ეს არ არის, მაგრამ მე სამშობლო სიყვარულზე დაბრუნდა საუბრობ. თქვენი შეფასება სწორი იქნებოდა, ვასო, რაღაცა თქვენობით რატო ვილაპარაკეთ, არ ვიცი. შენი შეფასება სწორი იქნებოდა იმ შემთხვევაში, რომ აქ იყოს ნორმალური პოლიტიკური ბრძოლის ვითარება. აქ ახლა ძალიან სერიოზული სამდროსასიცოცხლოც კი შეიძლება ეწოდოს დაპირისპირება პოლიტიკური ჩვენს ქვეყანაში და ვეატო სამდროსასიცოცხლო სამდროსასიცოცხლო ნუ საქმე ის არის რომ დღეს აბსოლუტურად პოლარიზებულია პოლიტიკური სპექტრი გაყოფილია ორ ნაწილად და ვის გამო არის ვინ არის ამაზე პასუხისგებელი მე ვფიქრობ ორივე მხარე ერთ ერთნაირად ერთი დონე. აი ამაში ნამდვილად. არა უშავს ახლა. ვერ დაგეთანხმებით. იმდენად ცხადია ახლა ხელისუფლების პოლიტიკა ამ წლების განმავლობაში რომ სანამ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდებოდა პოლარიზებული არ იყო საზოგადოება.
მაშინ იყო დივერსიფიცირებული, ასე ვთქვათ. რაღაცა ტერმინები კი, მაგრამ არ ვიცი, ხანდახან იმ მარტივ რეალობაზე საუბარი, რომელიც ჩვენ თვალწინ არის და რომელიც ყოველდღიურად ჩვენ ვეხებით, იმაზე საუბარი ხანდახან მომაბეზრებელიც არის, ხომ? როდესაც პოლიტიკური ინსტიტუციები არ მუშაობს, როდესაც პარლამენტში ოპოზიცია არ არის, როდესაც მედია საშინელ დღეშია, როდესაც სასამართლო არ არის, ბუნებრივია პოლარიზებული იქნება საზოგადოება. ბუნებრივია, როდესაც პოლიტიკა არის გაძევებული პოლიტიკური ინსტიტუტებიდან, ბუნებრივია პოლარიზებული იქნება საზოგადოება. და სხვა შორის მეცაც გეტყვი, საზოგადოება იმდენად არ არის პოლარიზებული, რამდენადაც კორპორაცია, რომელიც თავს ეძახის, თავის საკუთარ თავს ეძახის სახელმწიფოს და რომელსაც აქვს ძალიან მკვეთრად განსაზღვრული კორპორატიული ინტერესები, უპირისპირდება დანარჩენ კორპორაციის გარეთ მყოფ ადამიანებს ბუნებრივია და ის ნებისმიერ ადამიანს აღიქვავს საფრთხეთ, რომელიც არ არის ჩართული მის შიდა კორპორაციაში. ამაზე საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ იმდენად ნათელია, იმდენად მარტივია ის შეცოდებანი სახელმწიფოებრიობის წინაშე, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე ამ 9 წლის მანძილზე, ასე ვთქვათ, განახორციელა, რომ მე უკვე მეზარება კიდეც ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ყოველდღე ერთი და იგივე უნდა ვიმეორებთ, ხომ? რა რის გამო არის საზოგადოება ასეთ ვითარებაში, რომ ადამიანს არ აქვს არჩევანის უფლება, რომ ჩვენ აი მახსოვს ყველაზე кошмарული, ყველაზე საფჭოური, ყველაზე ცუდი, რაც კი დამამახსოვდა 2010 წლის არჩევნებიდან ადგილობრივი თვითმმართველობის, ეს იყო ის, ასე ვთქვათ, გუნდი, აი პუშკინს აქ ერთი ცნობილი ლექსი თუ გახსოვთ, ხა რუსული წოდვა თითქმება აქ, მაგრამ ნუ იმის თარგმანი შეუძლებელია ზუსტად. Сколько их куда их гонят, что за жалобы напают, дамавовали хоронят, ведзмул, замуж выдают. ეს ლექსი მახსენდებოდა ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებზე, რომლებიც ერეკებოდნენ ხალხს არჩევნებისკენ და აკონტროლებდნენ, ასე ვთქვათ, თითოეულ ადამიანს. ეს ყველაზე ცუდი საბჭოთა გამოცდილებაა, რომელიც აღადგინა ამ კონკრეტით ნაციონალურმა მოძრაობამ. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ეხლა წინააღმდეგობა არ იყოს ამ საზოგადოებაში. წინააღმდეგობის ფრონტი არ იყოს და ეს დაპირისპირება არ იყოს. ეს არის ყველაზე ჯანმრთელი დაპირისპირება. და ამ აი ეს პროცესი, ეს ოპონირების პროცესი და არჩევნების პროცესი არის, მე ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა დღეს საქართველოში. ან ჩვენ გავალთ ფონს, ან გავლენ ფონს კოორდინატორების საქართველოს. ეს არის ძალიან მარტივი. ფონს უნდა გავიდეს ქვეყანა და მაინც ახლა ჩვენ დაძაბულობაზე რო ვსაუბრობთ, არ შეიძლება ჩვენ თავი მოვიტყუოთ და თქვა ჩვენ ის ქვეყანა ვართ, ეს ზუსტად ვიცი. ყველა ვიცი ზუსტად. დავასრულებ, რომ ჩვენ ნამდვილად ზუსტად რაც ვიცი, თქვა დაძაბულობაზე ვსაუბრობთ. საუბრობთ კოორდინატორებიანად, ეს არის ქვეყანა, რაც ზუსტად ვიცი, ჩვენ სკოლაში რამდენი წელი გაგვიტარებია, ზუსტად ვიცი მასწავლებლები, რომლებიც გაუშვეს სკოლიდან სხვა პოლიტიკური შეხედულების გამო, ზუსტად ვიცი დირექტორები, რომელთაც აუგძალეს ინტერვიუების მიცემაც კი, გაიხსენა ჩვენ სკოლაში როგორ ვიყავით, რაც მეგონია კატასტროფა და ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც თებშებს ართმევენ, მაგრამ ეს გადავდოთ გვერდზე დაძაბულობაზე, როცა ვსაუბრობთ და ნუ კიდე ვიცით რაღაცები წაგკითხავს, მართლა ეს ხوار არ ხوارბდელა, ხმართლა რაღაც ხوار გუშინ ხوار დავიწყეთ, მაგრამ როცა სამშობლოს სიყვარულზე ვსაუბრობთ, როცა ხელისუფლება ესე მაღლა ასწევს ტონს და დაიბრალებს და აიღებს ძალიან ძიმე ტვირთს, როცა რომ გასაზღვროს ვის უყვარს და ვის არ უყვარს საქართველოს და ვინ იცის ამით რა სამართლებელს ლესავს, ესე იგი ვთქვათ, თავისთვის ხوار აჯობებდა ომთან დაკავშირებით, დღეს სანამ წითელ ყაყაჩოებით, ესე ვთქვათ, ყელბოღერებული ტელეეკრანებთან გამოვიდა ინტერვიუს ვიცებდნენ, ესე ვთქვათ, უფრო ანგარიშვალდებულობა და პასუხისგებლობის წარდგარიყვნა და ყოფილი აეხსნა დეტალურად საზოგადოებისთვის, ვინ იყვნენ ისინი და რატომ რა მიზეზით დატოვეს ომის დღეებში, როდესაც ჩვენ შეხვდეთ შენ გორში იყავი, კიდე ბევრი ჟურნალისტი იყო გორში, ის ხელისუფლების წარმომადგენლები, რატომ დატოვეს ომის დროს ქვეყანა. მე არ ვამბობ რომ ადგინდა თუ არა ბოროტი გაზახვი დატოვეს, მაგრამ ხომ არის ვალდებულები რომ აუხსნან ხელისუფლებას და მერე ვილაპარაკოთ ვის უყვარს და ვის არ უყვარს ეს ქვეყანა. ხო, მე არის, მე თუ მეკითხებით ამას, მე ამაზე ვერ ვისაუბრებ და მე არ მაქვს არც ერთი ფაქტი, თუ თქვენ გაქვთ რამე აგერ ძანეთ, არ ვიცი, მაგრამ მე არ მაქვს არც ერთი ფაქტი, რომ ხელისუფლების რომელმე წარმომადგენელმა იმ 2008 წლის აგვისტოში დატოვა ქვეყანა. და თუ დატოვა? ჰა, მე ვამოსყარებს, მე ხუმარს არ ვარ საქართველოს. გავიმეორებ მიხეილ სააკაშვილის ფრაზას, თუ მან იმ დღეებში დატოვა ქვეყანა, მე დავამატებ, სადა დაეტოვებინა ქვეყანა, მას ძალიან არ უყვარს. მე დავამატებ, თუ მას არ ქონდა საპატიო ბიზნესი. მე ესე იოლად არ გამოწევი ამას. საკვირველი ეხლა მაღაზი არ შულაპარაკობ, ეხლა ზოგი საერთოდ ჩამოდიოდა და ვერ ჩამოდიოდა ეს. გასაგებია, მინ დატოვა. ხო, ნუ ეს ცალსახაა ჩემთვის და ამაზე კითხვის ნიშანი არ არსებობს. ეს ერთი, მეორე.
რატის მინდა გამოვეხმაო რომ იმაში იმ თემაზე რასაც ეს პოლარიზება ქვია. საქმე ის გახლავთ რომ ეს პოლარიზება საქართველოს ქართულ საზოგადოებაში სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ძალიან დიდი ხანია მოგვდევს და თუ არ ვცდები ჩვენ ევროპაში ყველაზე წინავართ ერთი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლების ერთმანეთის მკვლელობის მხრივ. რაღაც ეგეთი სტატისტიკა არსებობს ევროპის ევროკავშირის ქვეყნებში, ერთი და იგივე ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები ერთმანეთს რო ხოცავენ. ეს ედია იმ დაადგინა თუ აირა ეს? არა, ეს რაღაცა გერმანულ-ავსტრიული რაღაცის ყველა მაგ სამშობლო არ გიყვარს, არ გიყვარს ერთმანეთს არ გიყვარს. ერთმანეთსაც ხოცავ. არ ვიცი მე სტატისტიკა მართალი გითხრა და არც იმ ავსტრო არა, რატო ბაბატია რო გაწყვეტა? არც იმ ავსტრო-უნგრულ რაღაც თუ ავსტრო იმას არ ვენდობი, ეხლა თავის თუ ეგეთ კვლევა ჩაატარა, ეხლა ეგ არის არასორი აზრები ჩვენ თავზე. არა, ამას თავი დავანებოთ, ეს უბრალოდ ისე სიტყვის მასალათ მოვიტანე, მაგრამ ისტორიულად ჩვენ ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება როგორც პოლიტიკური ისე სხვანია და გზეც არ გვეუცხოვება. ძალიანაც ისეთი ნაჩვევი რამ არის. ამას ეს წერია ჩვენს ისტორიაში და რა ვქნა. ამას ახლა ნუ გავაგრძელებ. საქმე ის გახლავთ რომ პოლიტიკური კლიმატი საქართველოში ძალიან დიდი ხანია დაძაბულია. მე ვიტყოდი ალბათ 2007 წლიდან 2007 წლის შემოწმებით წუთი. აა, ცოტა გვაქვს. ხო, არა, დამწო. დაძაბულია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამ პოლიტიკურ ასპარეზზე, არა მისი მხოლოდ მისი განცხადებების გამო, ეს ამაზე აქცენტს არ ვაკეთებ, არამედ მისი ძალიან ძლიერი ფინანსური რესურსების გამო ეს დაძაბულობა აიყვანა პიკში. მე მხოლოდ ამას გულისხმობ, რომ ეს პოლიტიკური დაძაბულობა დღეს ამის გამო არის პიკში. ანუ ერთმანეთის პირისპირ დგას ორი ერთნაირი ფინანსური შესაძლებლობები, სულ ცოტა ერთნაირი ფინანსური შესაძლებლობების პირადი ფინანსური შესაძლებლობები ის არის, თუ ბიუჯეტს იყენებს პოლიტიკურ შესაძლებლობებს. ანუ ბიუჯეტს ყოველთვის იყენებს და ხელისუფლება და ყოველთვის გამოიყენებს. სტატისტიკაც ერთი წუთოთ ბატასღა ხელისუფლების დაკარგვაში ის დაუძაბავს სიტუაციებს, ესე გავიგე. ხელისუფლების დაკარგვის შიშია. ბუნებრივია, ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამდე იყო ყველაფერი დაწერილი, ყველაფერი კაფიოდ გათვლილი და ვინც კი გასულა ადამიანებთან ურთიერთობაში, შესულა, უნახავს ადამიანები, რომელთაც არაფერს იბედი არ ქონდათ, სწორედ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის შემდგომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც მომავალს იმედის თვალებით იყო. ძალიან დიდი მადლობა. ანუ ჩვენ ისე ვთქვათ, დღევანდელი კონსილიუმი დამთავრდა. ჩვენ შეიძლება რაღაცებზე ვიკამათეთ, მაგრამ ერთ ამაში დარწმუნებული ვარ, ყველა ნიშნავთ ხვდები დიდი უმრავლესობა ჩვენს და მაყურებელიც, რომ ვინც ომი დაიწყო, მას არ საქართველოს უყვარს და მას თუ საშუალება მიეცა, ყოველთვის შეავთხებს ხიფათ საქართველოს. მადლობ, ჩვენ ხვალ შეხვდებით 8 საათზე.